გიორგი სუბარის ლექსი საქმეც მაგაშია. ქარი მენატრება. წვიმა მენატრება. თოვლი მენატრება. როგორც ნეტარება. აჩრდილად ვიქეცი სადღაც გაქცეული. ტალახში აზელილი. გზაზე წაქცეული. ირგლუს სიმშვიდია. მაგრამ გულსაკლავი. თავი დამანებეთ. მე ვარ მოსაკლავი. რომ ვერ გაუძელი ამგვარ შეცბუნებას და ვერ დავახციე თავი ამ ცდუნებას. რატომ დავიბადე ასე გატანჯული ღმერთო. მაპატიე. რომ ვარ გათანგული. რწმენა მიმატოვა. ქარმა მიმატოვა. ყველა მიმატოვა და ახლა მარტოვა. გარეთ სიმშვიდია. სულში ქარიშხალი. ახლა თუ ვიშვერის პეშვით დარიშხანი, ისევ თვითკვლელობის მწარე აგონია. შენც რომ მიმატოვე, ჩემო მაგნოლია. სხვასაც გადაუფრენს თეთრი ალბატროსი. ისევ კიჩხოსთან დგას გემზე ის მატროსი. სევდა ეფინება ზღვას და ოკეანეს. სიკვდილის აჩრდილი ნაზად მოშრიალებს. შენი შერკინება ბეთთან ჭიდილია. უნდა დაიუფლო შენ სხვა იდილიას. მაგრამ ყოველივე ეს ხომ თამაშია, ჰოდა? ჩემო კარგო, საქმეც მაგაშია.